ხელი გავუშვა. ხელი გავუშვა. სად არის მითხარი, ეხა იცოდე დაურეკავ. Where my sister, bro? Bro, where my sister? Bro, where my sister? Say me, please. მოგესალმებით მეგობრებო, დღეს ისევ ვიღებთ სოციალურ ექსპერიმენტს, მოფრენკო რა, აი ძალიან მაგარ ვიდეოს ერთი სიტყვით რა. მსახიობები ისევ ხოდზე მყავს, ოღონდ დღეს მარტო არ არის, დღეს თავის შვილთან ერთადაა, გამარჯობა. რა ქვია? ანასტასია. ჩემი ძმაკაცი აბაკა და მეორე მსახიობი ზალი. რას ვიღებთ დღეს ხალხო? ბავშვთან ერთად მივდივარ და ვიღაცას უცხოს ვთხოვ, რომ ორი წუთი დაიტოვე, გავალ და მოვალ თქო რა. ამ დროს მამამისი სოვის 05-ით მოვლენ და თავის შვილს წაიყვანს. მოიტაცებს რა იტოქში თავისივე შვილს და გვაინტერესებს როგორი რეაქცია ექნება იმ ადამიანს, ვისაც დავუტოვებ ამ ბავშვს. დღეს ამ მანქანით ვიქნებით, სოუისტის მანქანით. მეგობრებო, 18,000 დოლარი ღირს ეს მანქანა. წარმოიდგინე, სულ ახალი. 18,000 დოლარი დედას მიცავარ და პლუს 360, ვაი ვაფშე ყველაფერი მოყვება ამ მანქანას რა, აი რაც კი შეიძლება რომ ქონდეს, CarPlay, 360 პარკინგ, აი ყველაფერი მოკლედ რა და 18 პლუს 5 წლიანი გარანტიაც მოყვება და ვისაც გაინტერესებთ, ლინკი აღწერაში იქნება. ჩემი არხის გენერალური სპონსორია, თითქმის უკვე ერთი წელია ამბასადორი ბეთი. ძალიან დიდი მადლობა რომ ეხმარება ვიდეოების გადაღებას. ჯორჯია, hello brother. Bro, this my sister. She's my sister. 1 minute I go toilet coming, okay? Thank you bro. წამო წავიდეთ. Someone asked me to look for the sister. ჩემი როგორ რუსულად წავხსენე. По-русски знаешь? Да, да, да. შვილი, мама. А. мама. Хорошо. До свидания. До свидания. ჩაჯექი. უცებ შეხ. Where my sister brother? What? What father, bro? She don't have father, bro. Where are my sister, brother? I don't know. Bro, really? Your father took her. You joking? No. Bro, what are you doing? Shh, where my sister, bro? You joking, bro? No, no, no. Really, bro? I no. Where my sister, bro? Bro, where my sister? I Bro, where my sister? Save me, please. This is prank, brother. Prank? Yeah. Camera? Camera. Where, where? Jesus. I didn't notice. А, microphone. Bro, ты по-русски знаешь? Да, понимаю. Как ты, брат? Я в шоке был. Ко мне подошел парень, говорит, ну, Да. отец, отец. Да. Ну, я подумал. Брат, как ты? Я, фу, Нервничаешь? да. Ну, хорошо, пранк. Пранк, брат, пранк, извини. Спасибо тебе большое, брат. Давай. Как тебя зовут? Максим зовут. Максим. Да. Все, хорошо, спасибо, Всё, брат. давай. Давай, удачи. Макსიმი გაიფრანკა. მე უთხარი. სად მიყავს ბავშვი? მე ხო იცი ტირილი დავიწყე. რუსულად Where my sister? Where my sister, bro? ბავშვი გაგიჟდა რა მარტივად გამატანაო. ნუ და რომ მივედი რა, ჩემი შვილი ამითი და ანუ არ მატანდა თავიდან და მე ვთხარი რუსულად ვთქვა მამა ვარ. აყალებდა. შვილი, მამა. ხო და до свидания, до свидания. აუ ძალიან ერთს კი იყო საღოლ. ძალიან დიდი მადლობა ამბის. ანუ რა მადლობა იდეაში. აი არ გვინდა არ ჩავწეროთ. ანუ დენ სუზას ხო იცი დენ სუზა? სა რა? სამუელ ჩემი და არის. დიახ. ტუალეტში წავალ და მოვალ რა, დამელოდე. ერთ წუთი პროსტა ჯიგარი ხარ, მადლობა ძმა. გამარჯობა. ჩვენთან არის რა. როგორ შენ ძმა? როგორ? ძმა ძეღან ტუალეტში წავიდა. არა, ამის და არის. ვინ გითხრა რომ? შენი ძმა არის? არა. როგორ არა, ჩასვი დროებით. რა დროებით? გოგო! გოგო! დარჩი ეხლა. რაზე დარჩი? დარჩი. რატო? დარჩი რო გეუბნები და მაგ. რაზე ეი? პოლიციაში რიკავ ბიჭო. სადაა ჩემი? ჰა? ორი ბიჭი წაიღო. ვინ ორი ბიჭი? აგე იმ მანქანაში. აგე მოდი. ვინ ორი ბიჭი ტო? აი ნახე. ვიდეოს ვიღებ. რადგან მიცნობენ და რაღაც დამეხმარებიან, გოგოს გამოიყვანე რა და მოვიფიქრეთ ესეთი რაღაც რა. შენთან ერთად გამოიყვანე, ხო ვაზე ხარ? მე მაგ დროს მოვალ, რომ ვნახავ შენთან ერთად, აი გოგო მაგასთან მოვალ და შენ გეტყვი რომ ორი წუთი დაიტოვე მეთქი რა. შენ მითხარი კაი და მერე შენც დაუტოვე, უთხარი ეხლავე მოვალ ბავშვი დაიტოვე და შედი. გაუმარჯოს. გაუმარჯოს. ბოდიში რა, გამარჯობა. ძმაო, ორი წუთი დაიტოვეთ რა, საპირფარეში შევალ და მოვალ. კაი? კაი ძმაო. თუ შეიძლება რა, მადლობა. გამარჯობათ. სალამ. ტასო როგორ ახარ? აქ რა გინდა? ვინ შენ ძმამ დაგტოვა? ვინ დაგიტოვა თქვენ? არ ვიცი ვიღაცამ დამიტოვა. ჩემი შვილია. მე ვინც დამიტოვა, იმას ჩავიღებ. Upgrader-ი არის CS:GO სკინების საიტი, სადაც შეგიძლიათ გამოიყენოთ ჩემი პრომოკოდი XENSUS და მიიღოთ 5% დეპოზიტზე. რა თქმა უნდა, თუ მაინც და მაინც ამ საიტს იყენებთ, ჩემი პრომოკოდიც გამოიყენეთ, თქვენთვისაც კარგია, ჩემთვისაც კარგია. ლინკი არის აღწერაში, ჩემი ლინკით თუ გადახვალთ და გამოიყენებთ პრომოკოდს, 5% დეპოზიტზე დაგემატებათ. ძალიან დიდი მადლობა სულ ყველას. ეხლა კიდე ჩაუჯექით ფრენკს, იმიტომ რომ ძალიან მაგარი რაღაცეები გელოდებათ. მოდი ჩვენ წავიდეთ. და მაგას ნუ როგორ ჩემი შვილია და ეხა რო ტყავთ, ვინ დაგიტოვა? ვინც დამიტოვა, იმას ჩავაბარებ. არა, უნდა წავიყვანოთ. წამოდი შეგნით ანუ. მოდი მართლა. არა, არა, მართლა, მართლა. ჩასვი მანქანაში. არა, მართლა არ შეიძლება ეგეთი რაღაცა, შეიძლება. გავუშვი ხელი. ერთი წუთი ეტკინება. ხელი გავუშვი თქო, არ ეტკინება, თქვენი უფრო ტყივა. დროებით. გავუშვი ხელი ბავშვს, რას აკეთებ? შენ ვინ ხარ ჩემი ძმა? რას აკეთებ მეგობარო? რას ქვია, რას ვაკეთებ? რას აკეთებ მეგობარო? ჩემი შვილი არის. რას ქვია შენი შვილი? ერთი წუთი ბიჭო. ძმაო, ბავშვს თავი. რა დავანებთ? რას ქვია თავი დავანებთ? კაცი მოვიდა დაგვიტოვა. არავინ არ დაგიტოვა. ჩაჭერ, ჩაჭერ. რა ბიჭო? ხელი გაანებე. ჩემი შვილია გეუბნები მე. სო, კაი, კაი, კაი. შეიძლება ხელი ჩამოგართვათ? აუ, რა მაგარი ხარ. საღო, ძმაო, შენ შეიძლება ესეთი რაღაცა. ხელები უკან კალეს. ეს რა გაუკეთე გოგოს? არ გატანდათ ხო იმენა? ნინი. ძალიან მაგარი გოგო ხარ, იცი? კაი, მოდი აღარ შევაწუხოთ ნინი. ძალიან ბევრი გულები ნინის და აი ჩვენ ძმას. ეს ვარ, ამან შეხედე ხელები და მართლა იმენა ყოჩაღ. მანქანაში უჯდებოდა ბიჭო. რა იფიქრე რომ ანუ იტაცებენ და ვსო ხო? არ ვიცი, ანუ იმდენი რაღაც ხდება ეხა დღეს, ისეთი ცუდი რაღაცები ხდება, რომ ძალიან შემეშინდა. ძალიან დიდი მადლობა. გამარჯობათ, სალამ. ბავშვი ვინ დაგიტოვა თქვენ? ბავშვი? ხო. ჩემი შვილი არის რა. თქვენი შვილია? დიახ. მამა? კი, ჩემი შვილი არის. არა, мама თუ არა როგორ ეხლა ვერ გავიგე. არა, ჩემი შვილი არის და მოვაკითხე. მამა შვილო? მე გამაგიჟებთ. მოიცა, სად მიყავს ბავშვი კაცო? მსახიობივე დამშვიდეთ ქალბატონო. არა, მაინც არ წაიყვანო, არ წაიყვანო, არა, არ წაიყვანო, ბავშვი დამიტოვე კაცო. მსახიობი ვარ ქალბატონო. აგერ კამერებია ქალბატონო. მამა ჩემ მამამისი ვარ, რა სად რეკავთ, რას ლაპარაკავთ, დამშვიდით დაწყნადით. როგორ კი სად მიყავს? მადლობა დიდი. გაიხარეთ. მე როგორ ვინერვიულე, უცებ შემეშინდა. აი ხალხო, ნახეთ, აი ესე უნდა იქცეოდეს ყველა ჩემი აზრით რა. მოკლედ დღეს ძალიან ბევრი მაგალითი დავინახეთ იმისა, რომ ხალხი იმენა ბრძოლობს, ძმაო, არ ატანს უცხო ბავშვს. ძალიან მაგარია რა, მაგარი ბედნიერი ვარ იმენა რა. მოკლედ აბაკა რო არა, არ ვიცი რა, ძალიან მეხმარება და ძალიან დიდი მადლობა ჩემ ძმას რა. სო, დაიჭირე, კარგად ასრულებ ყოჩაღ. ჯიგარი. Я оставлю, это моя сестра. И поднимусь и вернусь. Просто никого тут больше нету. И... Если хочешь, может, она Не, пускай здесь будет. გამარჯობა. ვინ დაგიტოვათ ბავშვი? დამ რუსულად იცი ცოტა? ცოტა. მე ჩემი შვილი არის. არა, არა, ერთ ხელი. ისე კი ჩარა. ერთი წუთი ძმა რა გააკეთე? ჩაჭერ. არა, არა. გაწიე. ჩაჭერ. არა. არა ძმა. რას აკეთებ რა? სო. სტოპ, სტოპ. გეხუმრებით, გეხუმრებით. ყოჩაღ ძმაო, ყოჩაღ. ვიდეო არის это социальный эксперимент. რა მე ქართველი არ ვარ და ესე ეგ არის ხა. არ ვიცი და ჯავახეთი და მიდვარ და რა ეგ არის ძმაო რა. საღობ რა. მუჟიკ. ბიჭო, იმენა კარი მანქანა დაამტვრია კი მაგრამ რა მაგარი კაცი ხარ. Валерьянка есть у вас? აი ძალიან დიდი მადლობა, უკვე მერამდენე შემთხვევა არ ატანენ ძმაო, რა მაგრა მიხარია, ღმერთს ვიცავარ. ძალიან მაგარი ხალხი ხარ და აი ზუსტად ამ ხალხის გამო ეხლა უნდა დაალაიქოთ ხალხო და გამოიწეროთ არხი. და რავი თუ მოგწონთ დააკომენტარეთ რა, აი როგორ მოგწონთ, მოგწონთ, ანუ აი ეს ფორმატი მოგწონთ. Спасибо за микроинсульт. ამ ვიდეოთი კიდე ერთი რაღაც. მაგარი კაცია ძალიან. არ არსებობს იქ სადაც სიკეთე არსებობს. და ადამიანობა. და ადამიანობა, კი. ადამიანი, არა აქვს მნიშვნელობა რა ეროვნებისა. აზერმაც არ გაატანა, აგერ სომეხმაც არ გაატანა, ქართველმაც არ გაატანა, რუსმა გაატანა, მაგრამ <laughs> კაცო, ჩემ დას დაგიტოვებთ კორპუსში ავალ და ჩამოვალ, ხო შეიძლება? კაი, მადლობა. თან მარტო არ იქნება, მადლობა. გამარჯობათ. ჩემ დას წავიყენ. ვინ ბიჭმა? ვინ ბიჭმა? ეს და არის ამისი. ე, ვიღაც ბიჭმა მომიყვანა, დაგიტოვებთ არ ვიცი, უბრალოდ ჩემ დას წავიყვან. და არის და მაგიტომ ვეძებდით და მაგ. ვერ გავიგე, რამე პრობლემა ხო არ არის, ერთმა ბიჭმა დამიტოვა კორპუსში ავალო და არა. რო არ იყოს. არაფერი არა. მადლობა, კარგად ბრძანდებოდეთ. წავიდა ჩემი და? ძმა ვარ, რომ მოაკითხა და წავიდა, ვერაფერი ვერ ვინ ვარო? ძმა ვარ, რომ მოაკითხა და წავიდა. არა, მე ვარ მაგის ძმა. ვინ მოაკითხა? გავიგე, მაგრამ ვერ ვინ იყო, როგორ გამოიყურებოდა? წვერი მგავდა, თქვენნაირი წვერი. ჩემნაირი წვერი ქონდა. ძმობას გაფიცებ. ორი წუთი ბაუშვი რო დაიტოვო შეგიძლია საპირფარეშოში გავალ და მოვალ. როგორ არის? მიდი, მიდი ძმაო, მიდი. კაი. მოკლედ რა, ეს ბიჭი თავისით მოვიდა, გიცანიო და რაღაცეები რა და ეხა მაგ ბიჭს დავუტოვე და <laughs> მეთქი ჩემი და არის დაგიტოვებ მეთქი რა და აბა ვნახოთ მიხვდება ფრენქი რო იყო თუ არა, მოკლედ ეს ძალიან საინტერესო იქნება. ამის და არის და უნდა წავიყვანოთ. რა ქვია? არ წავ. რა შანსი არა, არა. წამო წასვლა. არ წავ. გამოიწიე ხა აქეთ. მე ჩამაბარა ბატონო მართლა. არა, არა, სო. არა, ბატონო მე ჩამაბარა. შანსი ნოლია. მე ჩამ დროებით. მოდით ოჯახი. მეუბრებო დაალაიქეთ. აუ, აი ხა ხო უყურებთ. დაალაიქეთ ძმაო. ეხა მივალ. ბავშვი სადაა? და ცდილობდა რატომ უფრო წამიყვანოდა? ჩემი და სადაა ძმა? მე გადავები? სად არის? მithარი ეხა იცოდე დაურეკავ. ხომ იცანი ეგეთი რაღაცა რატო გამიკეთე ძმაო? ის კაციც იყო ვინც იქიდან მეკითხე. კაი, ფრენქავთ, ფრენქავთ. აი კამერა. ისე მოხვედი, ისე ტკბილად მოხვედი ჩემ. აი ძმა, ყველა აქ არის. ჯიგარი ხარ. გამარჯობა, უკაცრავად. აუ, ორი წუთით რა ჩემი და რო დაიტოვოთ საპირფარეში შევალ და ორი წუთით რო დაიტოვოთ ჩემი და რა საპირფარეში შევალ და გამოვალ. კარგი? მადლობთ. ვიღაცა კაცი. თქვა რომ და არის. ხო, არა, ამის და არის. ჩემი და არის, უნდა წავიყვანო. არა. კი, ამის და არის. წამო წასვლა. არა. ე, შენ წავა, ხო არა? ნუ როგორ თუ არა, ჩემი და არის და უნდა წავიყვანო, რავი მე ვინ დატოვა. ამას? არა. წამო. არა. მთელი ბავშვი. არა, არა, არა. ვერ დაგვარ. არა. არა. წამო წასვლა. არა, არის, არ გიცნობ. მოაყენე რა მანქანა. არ გიცნობ. მთელი ბავშვი. არა, არ იმას. მთელი ბავშვი. ჩემი შვილია გადაღება ექსპერიმენტს ვატარებ და ეს ჩემი შვილია გადაღება სწორედ. მადლობა პირიქით. არა, მართლა? კი. აუ, რატომ მაშინ? ამ გოგონას აუცილებლად გულები ხალხო მართლა. ძალიან დიდი მადლობა მართლა რა, იმენა არ ვიცი, მამაცი ხართ ძალიან. მედრობითი სქესი ინსტინქტით უფრო ძლიერია ხოლმე რა, აი მით უმეტეს ესეთ ვითარებებში და დაადასტურეთ. ხალხო, ჩემი აზრით ამით უნდა დავამთავროთ ვიდეო. ძალიან დიდი მადლობა სულ ყველას. პირველ რიგში მადლობა ჩემს ლამაზ გოგოს. რავი რა. გამოიწერეთ აუცილებლად ჩემი ძმაკაცის არხი, აკეთებს ძალიან მაგარ საქმეს. ცნობიერება, რაც უფრო მეტად აუმაღლდება საზოგადოებას მსგავსი რაღაცეების მიმართ და პრევენციის მიზნით ეცდება, რომ ხალხს ესე დაეხმაროს, არის ძალიან მაგარი. წარმატებები ყველას და ფრთხილად იყავით ბავშვებთან. ჩა. ძალიან დიდი ანასტასიას ცალკე გულები და რავი, ძალიან მაგარი გოგო ხარ რა. ჩა. ანასტასია.